ავარიული კორპუსების ჩანაცვლების პროგრამის ფარგლებში გამრეკელის ქუჩაზე ახალი 8-სართულიანი საცხოვრებელი შენობა შენდება. პროექტის ფარგლებში სრულად გარემონტებული 18 ბინა გადაეცემათ ოჯახებს. სამშენებლო სამუშაოებისთვის 6 470 000 ლარია გამოყოფილი. ახალი კორპუსის მშენებლობის დასრულება იგეგმება მომდევნო წელს. ბევრი ავარიული შენობა-ნაგებობა გვაქვს დედაქალაქში, რომელიც უდიდეს პრობლემას და გამოწვევას წარმოადგენს. გამრეკელის ქუჩაზე აქ იყო 4სართულიანი ავარიული შენობა, რომლის დემონტაჟი განხორციელდა და შენდება 8სართულიანი ახალი საცხოვრებელი კორპუსი. დროებით მოსახლეობა ქირით ყავს გაყვანილი. მომავალი წლის სექტემბერში მთლიანად დასრულებული იქნება სამუშაოები და აქ მცხოვრები ადამიანები, ვინც იმ ავარიულ და მძიმე პირობებში ცხოვრობდა, გადაეცემათ უკვე ახალი აშენებულ საცხოვრებელ კორპუსში ბინები, რომელიც იქნება ყველანაირად მოწესრიგებული, გარემონტებული.